Parlamentist თავმჯდომარის პირველ განცხადებას მოვისმენთ. Შალვა პაპუაშვილი და გააკეთებს კომენტარს. მოგესალმებით. გამოქვეყნდა ევროკავშირის წლიური ანგარიში გაწევრიანების ქვეყნების, მათ შორის საქართველოს შესახებ. Მისასალმებელი და დასაფასებელია ევროკომისიის შეფასება და საქართველოსთვის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის რეკომენდაციის გაცემა. ევროკავშირმა შეუქცევა და აღიარა ევროპის ოჯახში საქართველოს სრულფასოვანი წევრობის მომავალი. Კიდევ ერთხელ დაადასტურა ევროპის ურხევი მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნის მისწრაფებების და ევროპული არჩევანის მიმართ. Კიდევ უფრო განგვიმკვირს არ წმენა, რომ ქართველი ერის თანგარწმულ ბრძოლას თავისუფლებისთვის ამაოდ არჩაულია და ის აუცილებლად მივა ლოგიკურ შედეგამდე, რომ საქართველოს, ევროპისა და მსოფლიოს მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის გაღებული მსხვერპლი სათანადოდ იქნება აღიარებული და დაფასებული, რომ საქართველოს პირველი რესპუბლიკის ასწლოვან მემკვიდრეობას და 1999 წლის 9 აპრილის გმირების მიერ დაწყებულ საქმეს ექნება ღირსეული გაგრძელება. Სიმბოლურია, რომ დღეს საქართველოს უკვდავი შვილის, ჩვენი სამშობლოს თავისუფლებისთვის მებრძოლი გმირის ილია ჭავჭავაძის დაბადების დღეა. დღევანდელმა გადაწყვეტილებამ, რომელიც სიმართლის სიცრუეზე გამარჯვების დასტურია, წმინდა ილია მართლისგან გზას კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა შეძინა. ევროკომისიის გადაწყვეტილება არის ძლიერი პასუხი საქართველოს ოკუპაციაზე. Რომ საქართველო არ არის მარტო და ჩვენს გვერდით განან ჩვენი ევროპელი პარტნიორები და მეგობრები. Ეს არის ევროკავშირის მიერ მისაღების სტრატეგიული გადაწყვეტილების პირველი ნაბიჯი. დღევანდელი დღე მყარს საფუძველს უქმნის საქართველოს უკეთეს მომავალს. ევროკომისიის გადაწყვეტილება ეკუთვნის ჩვენს აფხაზ და ოს თანამოძმეებს, ჩვენი მრავალეროვანი ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს და ყველას, ვისთვისაც ძვირფასია საქართველოს ევროპული მომავალი. Ეს ყველა ჩვენგანის საერთო მიღწევაა. Არერთხელ გვითქვამს, რომ წინა წლის ბუნდოვანმა გადაწყვეტილებამ ქართველი ხალხის არაკეთილ მოსურველებს მისცა არასასურველი სპეკულაციების საშუალება. ჩვენი ხელისუფლების ყველა შტო ქვეყნის შიგნით თუ გარეთ მუხჩაუხრელად მუშაობდა ქართული სიმართლის გამარჯვებისთვის, რამაც დღეს პირველი წარმატებული შედეგი გამოიღო. Მადლობას უხდი საქართველოს მთავრობას და საქართველოს პარლამენტის წევრებს ყველა საჯარო მოხელეს დაუღალავი შრომისთვის. Მადლობას უხდი საქართველოს მეგობრებს და პარტნიორებს ევროპასა და მთელ მსოფლიოში. ევროკავშირის გადაწყვეტილება ყველა ჩვენგანის ერთიანმა კოორდინირებულმა ძალისხმევამ მოიტანა. Კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭების რეკომენდაციით სრულდება ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი. ამავე დროს იწყება გრძელი გზა ევროკავშირის წევრობისკენ, სადაც ჩვენი ქვეყნის თითოეული მოქალაქის ცოდნა, პროფესიონალიზმი და პატრიოტიზმი წარმატების აუცილებელი წინაპირობაა. Ეს გზა ღია ყველასთვის, ვისაც სურს ქვეყნის ევროპული მომავლის მშენებლობაში საკუთარი გულწრფელი წვლილი შეტანა. 2023 წლის 8 ნოემბერი და იმედია ევროპული საბჭოს დეკემბრის გადაწყვეტილებაც საქართველოს და ევროპის ისტორიაში სამუდამოდ ჩაიწერება, როგორც ჩვენი ქვეყნისა და ევროპის ჩვენი საერთო ღირებულებების კულტურის წარსულის აწყოსა და მომავლის განუყოფელი სიმბოლო. საქართველო ევროკავშირის მომავალი წევრია. Pardon.